Egrecodebul Shavsiashi shetanili show biznesis tsarmomadgenlebi Natometonidze, Maya Jabuanini, Karselaze, ansambli Kuchis Bichebi, Liza Bagrationi, asave ansambli Porte, Ratom Agharchanan, iseni scenaze da Ratom Aritsoven koncertebshi monatsileobis misaghebat. Rasats khadeben tavad momghrelebi da ras ukavshireben am pakts nakhet vrtseli reportaji dges 21 saatze tavar sainformatsio gamoshvebashi. Me ukavshireb თქვათ საკანში სიარულს მე უკავშირებ ყველგან ბღიად დაფიქსირება ჩემი პოზიციისა მე უკავშირებ თქვათ ჩემ პოზიციას ამა თუ იმ საქმიანობასთან დაკავშირებით მე კიდე ერთხელ აღნიშნავ მე არასდროს არც ერთი პარტიის წევრი არ ყოფილარ მე არასდროს არც ერთ პარტიაში შესვას არ ვაპირებ მაგრამ მე ყოველთვის შევეცდები რომ დავაფიქსირო ჩემი აზრი შეიძლება ის იყოს არ იყოს ჭეშმარიტებასთან არანაირ კავშირში პირველივე ესეთი საჯაროდ დაფიქსირებული ჩვენი პოზიციის შემდეგ ვიგზენი ანუ შედეგს არ დაუყოვნებია თავიდანვე დაიწყო აი ეს რაღაც შევიწროება ქვია რასაც პრობლემში ჭხირების ჯოხების გაჭხირა ქვია და ანუ ეს პირველი მე მომობ აპრილის აი სანამ 7 ნოემბერი მოხდებოდა მანამდე პერიოდს ვამბობთ მანამდე არანაირი პრობლემა პირიქით ძალიან სასურველი მომღერლები ვიყავით მათთვის